მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. გილოცავთ მარიამოვის ბრწყინვალე დღესასწაულს. დღეს ეროვნული კომიტეტის სახელით გაკეთებული განცხადება შედგენილია ჯერ კიდევ 2014 წლის 23 ნოემბერს. ეს განცხადება დღესაც საკმაოდ აქტუალურია. წაგიკითხავთ ამ განცხადების სრულ ტექსტს. საქართველოს ტერიტორიების გაყიდვისა და გასყვისების უახლესი ისტორია. ვინც შენადრის საქართველოს სიკვდილს უმალ მასვე დაამიწებს ღმერთი. ზვიად გამსახურდია. ჩვენი უბედურება ამჟამადაც ცეგაა. მოღალატენის ჭარბობდნენ ერთგულებს, განათუ სხვისი, საკუთარი თავის ხალხის მოღალატენი. კარგად ვიცი, თვით ჩემს მსტოვარებში ნახევარი ბიზანტიელებს ჰყავდათ შესყიდული, ნახევარი სარკინოსებს. როცა ხალხს ამდენი მოღალატე შინახავს, მაკედონელიც ვერ გაამარჯვებინებს მას, თუ მთელმა ერმა გამარჯობა არ მოინდომა, მაკედონელიც ვერ უშველის, რადგან ჯერ არ სად გაუმარჯვნიათ მშიშარებსა და მსტოვრებს. კონსტანტინე გამსახურდია. ინგლისელებს არ დაუპრიათ ინდოეთი, არამედ ჩვენ თვითონ მივეცით მას, მაჰათმა განდი. ამ ორი უდიდესი მოაზროვნისა და მამულიშვილის კონსტანტინე გამსახურდიასა და ინდოელი მოღვაწის ჰუმანისტის მაჰათმა განდის ბრწნული სიტყვები როგორ შეესაბამება დღევანდელი საქართველოს მდგომარეობას, რომლის იავარქნაში საქართველოს მეხუთე კოლონად წოდებულ მოქალაქებს დიდი წვლილი მიუძღვით. ჩვენი მთავრობის წარმომადგენლები გახლავართ, რომელიც მოწმეა სვედისა და მერავის სამშობლოსათვის თავგანწირული ბრძოლისა, რომელთაც ქართველ ერთთან ერთად თავიანთი უკომპრომისობით პირველ ქრისტიანთა მსგავსად ომი გამოუცხადეს საბჭოთა იმპერიასა და მსოფლიოს სხვა იმპერიებს, რაშიც ქართველმა ერმა სულიერი მისიის ავტორებს სრული თანადგომა გამოუცხადა და როგორც ფიზიკური, ისე სულიერ პლანში სრული გამარჯვება მოიპოვა. როდესაც საქართველოს ხელისუფლებაში კანონიერი ხელისუფლება მოვიდა მისი მოსახლეობის ძალისხმევით, ჩვენ მოწმენი გავხდეს ქართული სული სიზედი აღზევებისა, რომ ლაზების 4 მილიონიანმა მოსახლეობამაც კი საქართველოს და საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას მხარდაჭერა გამოუცხადა, რამაც იმპერიების გაუგონარი რისხვა გამოიწვია. რამე თუ საქართველოში ქვეყნის დამოუკიდებლობის აღდგენა და მოსახლეობის სულიერი ამაღლება აშკარად ეწინააღმდეგებოდა ახალი მსოფლიო წესრიგის მამების გეგმებს და რამე თუ ეს მათ სამომავლო გეგმებს ჩაუშლიდა, რადგან ამირანის პრომეთესეული თავისუფლების ცეცხლი საქართველოდან ჯერ მთელს კავკასიაზე გავრცელდებოდა, ხოლო კავკასიიდან მთელ მსოფლიოს მოედებოდა. 1992 წელს საქართველოს სულიერი და ფიზიკური ოკუპაციის ავტორებს, ევროამერიკულ იმპერიებს და საბჭოთა იმპერიას მიზნად ჰქონდათ დასახული ერის ერთიანი სულის მოშლა, რისი განხორციელებისათვის მათ საქართველოს გეოპოლიტიკური ტერიტორიის ხელში ჩაგდება სჭირდებოდათ და სჭირდებათ დღესაც. ტერიტორიული მთლიანობის ღვევა კი დიდად შეუწყობდა ხელს ამ საქმეს და კი შეუწყო კიდეც. საქართველოს არსებობის მთელ მანძილზე მტერი ყოველთვის ცდილობდა მართლმადიდებელი სარწმუნებისა და ქართველი ერის სულის სიმტკიცის განადგურებას. საქართველოს რესპუბლიკის დამოუკიდებლობის აღდგენითა და სვიად გამსახურდიას ხელისუფლებაში მოსვლით მათ ეს გეგმები ჩაეშალათ და ამიტომაც გათიშე და იბატონეს პოლიტიკა სწრაფად აღმოქმედეს. დაიწყო ქართული ერთიანი ეროვნული სულის რღვევის პროცესი, რაც ეროვნულ მოძრაობაში ჩანერგილმა მოღალატეებმა სწრაფად მოახერხეს და რისთვისაც ისინი მუდმივად ფინანსდებოდნენ. ქართველი ერის დაქსაქსვამ და მოსახლეობის გახლეჩამ თანდათან უნდობლობის მარცვალი გაახვევა 90-იან წლებში გმირულად მებრძოლ ერში და 20 წლის თავზე დღეს იგი უკვე გაურკვევლობაში და უნდობლობაშია ჩავარდნილი. რაც შეეხება ეროვნულ მოძრაობაში ჩანერგილ აგენტთა საქმიანობას, მათ როგორც ზემოთ აღნიშნეთ, ლომის წილი მიუძღვით ამ საქმეში. მათი უხვა დაფინანსება მრავალმხრივი საშუალებებით ხორციელდებოდა საერთაშორისო ფონდების მიერ და ხორციელდება დღესაც. მათ შორის მთავარ დამრტყმელ ძალას ჯორჯ სოროსის ფონდი ღია საზოგადოება წარმოადგენს. დღევანდელი პოლიტიკური სპექტრი ხომ სწორედ სოროსელებისაგან შედგება. არ აქვს მნიშვნელობა იმას, ისინი ნაციონალები არიან თუ ოცნების წარმომადგენლები. ორივე ეგრეთ წოდებული მხარე ერთ საქმეს საქართველოს დაშლა განადგურებას ემსახურება. ოცნების მთავარი მოიერიშე ნაწილიც ხომ ისევე როგორც ნაციონალების დაკომპლექტებულია სწორედ საქართველოსგან სამაჩაბლოსა და აფხაზეთის გამოყოფის შევარდნაძისეული შეუვალი იდეის პრაქტიკულად განმახორციელებლებით. დღეს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაში მყოფი ეს უცხო ქვეყნის აგენტები, ისევე როგორც მათი წინამორბედნი ხომ გაიძახიან, რომ საქართველო როგორც დემოკრატიული სახელმწიფო შედგა. განაშეიძლება აფხაზეთის სამაჩაბლოს გარეშე საქართველოს სახელმწიფო შედგეს, განაქვეყანაში დემოკრატიის დამყარება მისი ტერიტორიების დაკარგვას ნიშნავს. იხილეთ 2001 წლის ამერიკის შეერთებულ შტატებში ირვინის შტატის კალიფორნიის უნივერსიტეტის კონფერენციის მასალები, საქართველო-აფხაზეთის კონფლიქტის ასპექტები, გამოცემის თანაავტორი პაატა ზაქარიაშვილი.
შემთხვევით ხომ არ გამოჩნდა ეს მზაკვარი სოროსი დღეს საქართველოსი თავისი პროექტებით, რომელიც დემოკრატიის ნიღბის ქვეშ ჩვენს ქვეყანაში თავის ვერაგულ გეგმებს ახორციელებს. დიდი პედაგოგის შეფი და ამ ფონდის დამაარსებელი ჯორჯ სოროსი თავისი ერთგული მოწაფების დასახმარებლად ამ წლის 14 ნოემბერს ამ ფონდის შემაჯამებელ 20 წლის იუბილეზე ჩამოვიდა თბილისში. ეს საერთაშორისო თაღლითი საქართველოს 5 წამყვანი უნივერსიტეტის 200-მდე სტუდენტს ეგრეთ წოდებულ მომავალი თაობის წარმომადგენლებს შეხვდა, რომელიც სწორედ სოროსეულად ანტიეროვნულად აღზევნილნი არიან და ამაგს არ უკარგავენ ამაგდარ პედაგოგს, რომელიც მათ მის მიერ დაგეგმილ სამეცნიერო თაღლითობაში აოსტატებს. სოროსის ამ უკანასკნელი ვიზიტით კიდევ ერთხელ დამტკიცდა, რომ ეროვნული ხელისუფლების დამხობის შემდეგ დღევანდელ ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაში მყოფი პოლიტიკური სპექტრი სოროსის მიერ არის გამოზრდილი და მორჩილია. შევარდნაძის ხელისუფლებაში სისხლით მოსვლის შემდეგ ყველა რეჟიმი მისი ხელდასხმულია და ასრულებს ანტიქართულ გეგმებს. გარდა სამეცნიერო მუშაობისა, ამ თაღლითმა ქართველ სტუდენტებს პოლიტიკური პოსტულატებიც შესთავაზა და რუსეთ-საქართველოს ურთიერთობების სოროსული გეგმა გაუზიარა. საქართველოს არ აქვს რესურსი, რომ რუსეთს დაუპირისპირდეს, განაცხადა მან. ეს კი მამაბუშის ზვიად გამსახურდიას მისამართით ნასროლის სიტყვების ზვიად გამსახურდია დინების წინამდეგ მიცურავს პერიფრაზირებაა. 1991-92 წლის ბოლშევიკურ რევანშისტულ მაფიოზურ კრიმინალური გადატრიელებიდან დღემდე საქართველოს უკანონო ხელისუფლებათა მარწუხებებშია მოქცეული. ყოველი ახალი ეგრეთ წოდებული ხელისუფლება, რომელიც ისევ და ისევ უკანონო არჩევნებით მკვიდრდება ჩვენს ქვეყანაში, ყველაფერს ჩადის იმისათვის, რომ მისი წინამორბედი პუჩისტი ხელისუფლების გეგმების სისრულეში მოიყვანოს და ამას ახალი დემოკრატიული გზით სიარულს უწოდებს. თავისი მოკლე ჯგუფით ისინი ქართველ ხალხს თვალში ნაცარს აყრიან, ამიტომაც არსად არ აკარებენ პოლიტიკურ წრეებში ქართველი ხალხის იმ ნაწილს, რომელსაც კარგად იცის საქართველოს უახლესი ისტორია და კიდევაც საჯარო დაცხადებს ხუნტის ხელისუფლებაში მოსვლის ნამდვილ მიზეზებს. შინარული და გარეული მტერი, რომ ერთ საქმეს ემსახურებოდა, ეს კიდევ ერთხელ 2008 წელს რუსეთის მაშინდელი პრეზიდენტის მედვედევის ურცხ განცხადებაში გაცხადა, როდესაც მან საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდია სოხუმის დაბომბვაში დაადანაშაულა. მიხეილ საკაშვილმა პასუხი არ გასცა მედვედევის ამ აბსურდულ განცხადებას. აქვე არ შეიძლება არ გავიხსენოთ საკაშვილის რეფრენი, რომელსაც იგი ხელისუფლებაში მოსვლისთანავე ახმიანებდა: მე მტერი არ მყავს, მტერი საქართველოს ყავსო. ჭეშმარიტად, საქართველოს მტერი მისი მტერი არასოდეს ყოფილა, რამეთუ თვითონ ბავშვობიდანვე ჩვენი ქვეყნის წრად იყო გამოზრდილი. 1992 წელს ხუნტამ ჩვენი ქვეყნის სათავეში მოსვლით სახელმწიფოს წინაშე მთავარი ბოროტმოქმედება ჩაიდინა. მაფიოზურ კრიმინალურმა კლანმა უცხო ქვეყნის დიდი მხარდაჭერით კანონიერი ხელისუფლების მიერ საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენა, რომელშიც რეფერენდუმის გზით იქნა განხორციელებული, პუჩის მეშვეობით სისხლში ჩაახშო და მსოფლიო დემოკრატთა ელიტის წინაშე მამებლური ანგარიში წარსდგა. მისი ეგრეთ წოდებული სახელი დიდი პოლიტიკოსიც ხომ მან ასეთი ფინძური საქმეების განხორციელებით დაიმსახურა. დღეს, როდესაც ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაში მყოფი პუჩისტები ხალხის თვალის ასახვევად მხოლოდ და მხოლოდ უცხო ქვეყანას ადანაშაულებენ, რასაკვირველია, ეს ასეც არის ქვეყნის ტერიტორიების დაკარგვაში. უპრანია გავიხსენოთ საქართველოს ისტორიის ბოლო წლიანი პერიოდი, რომელიც ჩვენს თვალწინ ვითარდებოდა და ვითარდება დღესაც და რომელიც ჩვენს ქვეყანას მათ მიერ ჩადენილი სულ ახალ-ახალი დანაშაულისა და ღალატის მორებში ითრევს. ყველას კარგად ახსოვს, თუ როგორ განდევნა 1992 წელს კრიმინალურმა ხუნტამ საქართველოდან საქართველოს კონსტიტუციური ხელისუფლება და ამით ქვეყანას პირველ რიგში ტერიტორიული მთლიანობა დაურღვია. პუჩის მიზანი ცალსახად ერთი იყო, რომ საქართველოს სახელმწიფო როგორც ერთიანი მთლიანი ორგანიზმი დანგრეულიყო და მისი ტერიტორიების გასწრებით როგორც სახელმწიფო მთლიანად გამქრალიყო მსოფლიო პოლიტიკური რუკიდან, ხოლო მათი ეს ეგრეთ წოდებული შეურიგებელი და უკომპრომისო გამოსვლები დაბალი თუ მაღალი ტრიბუნებიდან სხვა ქვეყნის მიერ წართმეული ტერიტორიების შესახებ მხოლოდ ბრიყვთა და უგონურთათვის დაყრილი საკენკია. ახლა რაც შეეხება იმ კონკრეტულ საკითხებს, რომელიც ქვეყნის ტერიტორიების გასწრებას შეეხება, საქართველოს ეგრეთ წოდებულ ხელისუფლებაში სისხლით მოსულმა შევარდნაძემ თავის უცხოელ თუ მუშინაურ მოღალატეებთან ერთად 1992 წლიდან დაწყებული საქართველოს მიწა-წყალი მოწყალოდ გაასხვისა მის მიერვე ხელმოწერილი ეგრეთ წოდებული ხელშეკრულებების შესაბამისად. ამას მოწმობს 1992 წლის 24 ივნისის დაკომისის ხელშეკრულება, რომელიც ქართველი ხალხის ზურგს უკან დაიდო და რომელსაც საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტმა ზვიად გამსახურდია ჯერ კიდევ დევნილობაში, ქალაქ გროზნოში მყისიერად ადეკვატური შეფასება მისცა. ამას და ხაზი გაუსვა იმას, რომ ამ ვერაგული ხელშეკრულებით შევარდნაძემ საქართველოს ეს ძირძველი ტერიტორიები
მტერს რუსეთის ფედერაციას გადაულოცა. ამ საიდუმლო შეთანხმებების თანახმად, საქართველოს რესპუბლიკის რეფერენდუმისა და კონსტიტუციის იგნორირებით რუსეთის საოკუპაციო ძალებს მიენიჭა სამშვიდობო სტატუსი, რის საფუძველზეც მათ მიეცათ საშუალება მოეხდინათ აფხაზეთისა და სამაჩაბლოს ოკუპაცია. 1992 წლის მოსკოვის 3 სექტემბრის ამ ხელშეკრულებით, რომელიც შევარდნაძემ დადო რუსეთთან, გაგრიდან ქართული სამხედრო ტექნიკა და ქართული შეიარაღებული ნაწილები უნდა გასულიყო და გაგრა უმტკივნოდ უნდა ჩაბარებულიყო, ხოლო ადგილობრივი ქართული მოსახლეობა სეპარატისტების რუსეთის სამხედრო ტექნიკასთან პირისპირ ფაქტიურად უიარაღოდ უნდა დარჩენილიყო, რაც სინამდვილეშიც აღსრულდა კიდეც. და 1993 წლის 27 ივლისის სოჭის ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც გადაწყდა ქართული სამხედრო შენაერთებისა და მძიმე ტექნიკის გამოყვანა კონფლიქტის ზონიდან, რაც მიზანმიმართულად ემსახურებოდა იმას, რომ რუსეთის სამხედრო ძალებს მოეხდინა აფხაზეთის ოკუპაცია და ქართველთა გენოციდი და ეთნიკური წმენდა, და რომელიც მან გააგრძელა ტოლოთა დევნით თვით ხუნტის მიერ კონტროლირებულ ტერიტორიაზე. დადო იმ ქვეყნის ხელისუფლებასთან, რომელსაც თავიანთი 34 წლიანი თავგანწირული მშვიდობიანი ბრძოლით ჩვენი სამშობლო ზვიად გამსახურდია და მერაბ კოსტამა ვამ ეროვნულ გამანთავისუფლებელ მოძრაობასთან ერთად ხელიდან გამოგლიჯეს. დღეს პუტჩისტა და ამ ეგრეთ წოდებულ პატრიოტთა კნესა ვაება საქართველოს ტერიტორიების რუსეთის მიერ ოკუპაცია ანექსიის შესახებ კიდევ ერთი მორიგი ფარსია, ვინაიდან მათ კისერზეა საქართველოს ტერიტორიების გაყიდვა გასხვისება და ამას ჩვენს თვალწინ შეეწირა ეროვნულ გამანთავისუფლებელი მოძრაობის არმია და საქართველოს მოსახლეობის დიდი ნაწილი, რომელიც საპროტესტო მიტინგებზე შევარდნაძის წითელი მასონური ტერორის მსხვერპლი გახდა. რა დღირს თუნდაც ის ფარსი, რომელიც გათამაშდა 1990 წლის 9 დეკემბერს კრემლის დავალებით, ეგრეთ წოდებულ ოსეთის ავტონომიური ოლქის მიერ სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკად გამოცხადება, რომელსაც კანონიერი უზენაესი საბჭოს მხრიდან მოპასრულიათ კონსტიტუციური ქმედება, მის მიერ 1990 წლის 11 დეკემბერს გაუქმდა სამხრეთ ოსეთის რესპუბლიკა და ერთხელ და სამუდამოდ იურიდიულად გადაწყდა საქართველოს ამ ძირძველი მიწა-წყლის შიდა ქართლის სამაჩაბლოსა და საფალავანდოს საკითხი. უფრო მეტიც, 1991 წლის 23 მარტს დაბა ყაზბეგში საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარეს ზვიად გამსახურდიასა და რუსეთის ფედერაციის უზენაესი საბჭოს მაშინდელ თავმჯდომარეს ბორის ელცინშორის ხელმოწერილი იქნა დოკუმენტი, რის თანახმადაც გადაწყდა, რომ შიდა ქართლისა სამაჩაბლოს საკითხის გადაწყვეტა მხოლოდ საქართველოს პრეროგატივა უნდა ყოფილიყო და სხვა არავისი. ამ დოკუმენტის მეოთხე პუნქტში ხაზგასმულია, რომ ყოფილი სამხრეთ ოსეთის ტერიტორიიდან საბჭოთა კავშირის თავდაცვის სამინისტროს უნდა გაეყვანა აქ დისლოცირებული საბჭოთა არმიის ნაწილები. ამის შემდეგ 1991 წლის მაისში საბჭოთა კავშირის რუსეთისა და საქართველოს პარლამენტების სამხრივმა კომისიამ შექმნა დოკუმენტი შიდა ქართლის საკითხის მოგვარების, მხოლოდ საქართველოს ხელისუფლების პრეროგატივა ცნობის შესახებ. 1991 წლის 25 მარტს საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარემ ბატონმა ზვიად გამსახურდიან ბორის ელცინთან შეხვედრაში განმარტა, რომ არ არსებობს ორი ოსეთი, არამედ არსებობს მხოლოდ ერთი ჩრდილოეთ ოსეთი. ბატონმა ზვიად გამსახურდიან ეს უმნიშვნელოვანესი საკითხი, რა თქმა უნდა, მშვიდობიანი გზით გადაჭრა რუსეთის ფედერაციის უზენაესი საბჭოს თავმჯდომარესთან ბორის ელცინთან ერთად, ხოლო შევარდნაძის კანიბალურ ტერორისტულმა რეჟიმმა პირიქით პუტჩის შემდეგ ჯერ ფეხვეშ გათელა საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუცია და შემდეგ 1992 წლის 14 აგვისტოს აფხაზეთში თეთრარღვებული პროვოცირებული ომი წამოიწყო, რის შედეგებსაც აგერ უკვე 20 წელია ვიმკით, ხოლო მისი პოლიტიკური შვილობილი სააკაშვილი თავისი მამათმავლური სადისტური რეჟიმით 2008 წლის 7 აგვისტოს ასევე შეთანხმებული პროვოცირებული ომი შეიჭრა სამაჩაბლოში და ადგილობრივი ქართული მოსახლეობა იქიდან საბოლოოდ გამოდევნა. საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიასა და საქართველოს რესპუბლიკის კანონიერი ხელისუფლების მიერ იქნა მიღებული 1991 წლის 15 სექტემბრის დადგენილებაც, რის მიხედვით საბჭოთა კავშირს რუსეთის სამხედრო ძალებს საოკუპაციო სტატუსი მიენიჭა. რაც შეეხება აფხაზეთის თემას, აქაც უდიდესი დანაშაული ჩაიდინა ხუნტამ შევარდნაძის მეთაურობით. ხელისუფლებაში მოსვლისთანავე გააუქმა საქართველოს რესპუბლიკის კონსტიტუცია, რამაც შექმნა კონსტიტუციური ვაკუუმი და აფხაზ სეპარატისტებს მიეცათ საშუალება უკანონოდ აღედგინათ 1925 წლის საბჭოთა პერიოდის კონსტიტუცია, რომლის საფუძველზეც გამოცხადდა აფხაზეთის რესპუბლიკის დამოუკიდებლობა.
იმ დროს, როდესაც ზვიად გამსახურდია მოუწოდებდა აფხაზებს, არ გადაიდგათ ეს თანაშოულებრივი ნაბიჯი, რაც მტრის ხატის შესაქმნელად ხუნტის ინტერესებში შედიოდა, ყველა ღონე იხმარა იმისათვის, რომ ამ საბჭოთა წარმონაქმნის საკითხი მშვიდობიანად გადაეწყვიტა და რეფერენდუმის გზით გადაწყდა კიდეც. აი ნამდვილი, ეგრეთ წოდებული იურიდიული საფუძველი იმისა, რამაც მისცა რუსეთს საშუალება, რომ მიეტაცებინა საქართველოს ძირძველი ტერიტორიები. ასე რომ შევარდაძის მემკვიდრე სააკაშვილ, ივანიშვილ, ღარიბაშვილ, მარგველაშვილ, უსუფაშვილის მაფიოზურ კლანური ეგრეთ წოდებული ხელისუფლებები ტყუილად ღვრიანდიან ცრემლებს, რადგან მათ მიერ საქართველოს მიწა, წყლის გაყიდვა, გასხვისება ხუნტის მეთაურ შევარდაძისა და ხუნტის მემკვიდრე მიმდევართა მხრებზეა. ისინი დღესაც აგრძელებენ იმ დამკუპოს სახელმწიფო პოლიტიკას, რასაც პუჩის მათ მამათმთავარმა შევარდაძემ ჩაუყარა საფუძველი. ეს ყველამ კარგად უნდა დაიმახსოვროს და გაითამისოს, რომ 31 მარტის რეფერენდუმის აფხაზეთისა და სამაჩაბლოს საერთაშორისო სამართლის საქართველოს ნაწილები კუთხეებია, როგორც ისტორიულად, ისე იურიდიულად, რომ საქართველოს ტერიტორიების დაბრუნების ბერკეტი მხოლოდ და მხოლოდ საქართველოს ლეგიტიმურ ხელისუფლებას უკრია ხალხ, მხოლოდ მას შეუძლია გააუქმოს ის საიდუმლო ხელშეკრულებები, რომელიც ხუნტის მეთაურმა და მამათმა მამა მარჩენალმა შევარდნაძემს დადო რუსეთთან ზემოთ ჩამოთვლილი ხელშეკრულებების სახით. კერძოდ დაგომისში 1992 წელს 24 ივნისი დადებული საიდუმლო ხელშეკრულებების საფუძველზე. 1991 წლის 31 მარტის საყოველთაო რეფერენდუმზე ქართველმა ერმა ერთხმად მისცა ხმა საქართველოს დამოუკიდებლობის არსებობას ყოველგვარი იმპერიების ჩარევის გარეშე და რომლის მიხედვითაც იურიდიულად საქართველო კვლავ დამოუკიდებელი და ერთიანი ტერიტორიების მქონე ქვეყანაა. ამიტომაც აქტნა ბრძანები საქართველოს საინფორმაციო საშუალებებს საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტის ზვიად გამსახურდეს ლეგიტიმური კონსტიტუციური კანონიერი ხელისუფლების უზენაესი საბჭოს აღდგენის ეროვნული კომიტეტის მოწოდება მიმართვები უკანონობის წინააღმდეგ არ იქნას გაშუქებული საქართველოს მედია სივრცეში. თუ არ ჩავთვლით იმ გაზეთებს, რომლებიც ყველანაირად ცდილობენ კომიტეტის განცხადებების გამოქვეყნებას. ეს ერთადერთი ის ძალაა, რომელსაც ეგრეთ წოდებული ხელისუფლება ვითომდაც ვერ ამჩნევს. ეკვე თავისივე მორებში ხან ერთ პარტიას ასახელებს ოპოზიციურ ძალად, ხანაც მეორეს, რათა ამ ქვეყნის ნამდვილი პატრონის კონსტიტუციური ხელისუფლების საქართველოს რესპუბლიკის უზენაესი საბჭოს არსებობა ხალხისათვის მიიჩქმალოს. 1991 წლის 31 მარტს საქართველოს მოსახლეობამ ხმა მისცა ჩვენი ქვეყნის სრულ დამოუკიდებლობას და სრულობენ ისინი და შესომაში შეყავთ მსოფლიო საზოგადოება, ვინც გაიძახის, რომ თითქოს საქართველომ აირჩია ევროატლანტიკური გზა, რადგან 2002 წლის ეგრეთ წოდებულ ხუნტის უკანონო არჩევნებში მათ მიერვე იქნა აღიარებული გაყალბებულად. აქედან გამომდინარე, ქართველი ხალხის ნატოში გაერთიანების ნება სურვილი ისევ და ისევ მტკნარი სიცრუეა. საქართველოს ტერიტორიების რეალურად აღდგენა ჩვენი ერის დაუძინებელი მტრის, ამ ეგრეთ წოდებული საქართველოს ხელისუფლებების, ცხადია რუსეთის იმპერიისა და ასევე რეაქციული დასავლეთის მიერ თავსმოყრილ გეგმებშიც საერთოდ არ შედის. ამის გამო დღეისათვის ახალი თაობა ტრაგიკულ და თუ შეიძლება ითქვას კატასტროფულ მდგომარეობაში იმყოფება. მათი დიდი ნაწილი საქართველოს ახალი სოროსული ისტორიით იკვებება და არ იცის საკუთარი სამშობლოს გადარჩენის ჭეშმარიტი გზა. ამ წითელ, ცისფერ, მწვანე, მასონურ, ეგრეთ წოდებულ ქართულ პოლიტიკურ ელიტას, რომელსაც თავისი ბორტმოქმედების გასამართლებლად დღეთა ხამ პირზე ევროატლანტიკური ორიენტაცია აკერია, არავითარი საერთო არ აქვს დასავლეთის ცივილიზირებულ ღირებულებებთან. ტერიტორიული მთლიანობის აღდგენის საკითხი საერთოდ მიჩქმალული აქვთ, რათა ამ მიმართებებით თავიანთ დანაშაულებრივი ქმედებანი დაფარო. საქართველოს ისტორია ეს ხომ მტრის შემოსევების და მასთან უთანასწორო ბრძოლების ისტორიაა, მაგრამ მისი ოკუპაცია, ანექსია, როგორი ფორმითაც ეს დღეს ხდება, არასდროს მომხდარა. ქართველ ხალხს კი ბოლოს საქართველოს პრეზიდენტის ზვიად გამსახურდიას სიტყვებით მიუმართავთ. ჩვენ, ძმანოვთ, გავართ პირისპირ სატანასთან, გველვეშაპთან, ან ჩვენ დავამარცხებთ მას წმინდა გიორგის ძალისხმევით, ან ის შთან დგას ჩვენს ისტორიულ ბედიღბას და გაგვრთელავს ეს კოსმიური გველვეშაპი, პლანეტარული მხეცი ანტიქრისტე, რომელიც წარმოგვიდგება და გვეუბნება: აეროვნული მოძრაობა და ეროვნული მოძრაობის ნიღბით და საფარქვეში მოდის ანტიქრისტე, მოდის ბარაბა და მოდის შეჩვენება. გაუმარჯოს ილია მართლის გზას, მერაბ კოსტავას გზას, კურთხეულიყოს ილია მართლის გზა. გაიღმიძე ქართველო ერო, გაიღმიძე და გაღწევი გზას ჭეშმარიტებისას, სიკეთისას, ღვთისას. ამინ.
საქართველოს რესპუბლიკის პრეზიდენტს ზვიად გამსახურდიას კანონიერი კონსტიტუციური ლეგიტიმური ხელისუფლების უზენაესი საბჭოს აღდგენის ეროვნული კომიტეტის სახელით გიორგი კავკასიელი კერვალიშვილი, კომიტეტის მთავარი კოორდინატორი, სრულიად საქართველოს ადამიანის უფლებათა ასოციაციის პრეზიდენტი, ბესო ბესარიონ მიქავა იბერიულ-კავკასიური მოძრაობის თავმჯდომარე, ხვდელ მონაზონი ილარიონი ჯანელიძე, ნანა კახიანი იბერიულ-კავკასიური მოძრაობის პრესმდივანი, ვალტერ ოჩიგავა პოლიტდემნილი, ზურაბ კობალია ჟურნალისტი, ნუგზარ კობახიძე ადამიანის უფლებადამცველი, გოგის სოიტაშვილი პოლიტდემნილი, ზია ბაქრაძე დემნილი ჟურნალისტი, მანანა ჯიჯეიშვილი იბერიულ-კავკასიური მოძრაობის წევრი, გრიგოლ ბოგვერაძე მოძრაობა ძლევა ისაკურულის დამფუძნებელი. თბილისი 2014 წლის 23 ნოემბერი. გიორგობა.